ტელეკომპანია იმედი და პრაიმ შოუ სტუდია წარმოგიდგენთ. Salami Diana. გამარჯობა ნოე, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან მიყვარს ეს პროგრამა თქვენი და მიხარია რომ ამ პროგრამის საშუალებით, შენი პროგრამის საშუალებით შემიძლია მოვეფერო და მოვესიყვარულო სრულიად საქართველოს. ვინ არის დიანა ღურცკაია? დიანა ღურცკაია არის, რა ვიცი, ერთი უბრალო გოგო, რომელსაც უყვარს ყველა და ყველაფერი აბსოლუტურად რაც მის ცხოვრებაში ხდება და ის ადამიანები ვინც მის ცხოვრებაში არიან და საერთოდ ყველა თუ ვინმეს აქვს შეხება დიანასთან და რა ვიცი ძალიან ბედნიერი აბსოლუტურად ჩვეულებრივი არაფრით რომ არ განირჩევა არავისგან ესეთი გოგო. ეს ყოველთვის იგრძნობა და ყოველთვის იგრძნობა სიცოცხლის სიყვარული. იგრძნობა, არ მეყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ეს პოზიტივის დადებითი აურა, ყოველთვის რომელიც დიანასგან მოდის, მაგრამ ეხლა ძალიან მომხვდა ყურში, როგორ შეიძლება ადამიანს გიყვარდეს ყველა. ჩვენ ხარ ცხოვრობთ ესეთ იდეალურ გარემოში, სადაც ჩვენგან სიყვარულს შეიძლება ყველა იმსახურებდეს. ესეც მისაღებია, იმიტომ რომ არც არის საჭირო ალბათ რომ რაღაცნაირად ყველაფერი იყოს ისე რომ შენ გინდა მაშინ ძალიან უინტერესო იქნებოდა ალბათ ცხოვრება და ალბათ ის რაღაცა რაც ჩვენ რაღაც სიტუაციებში თუნდაც რომ არ მოგწონს ესეც უნდა მივიღოთ იმიტომ რომ ამის გარეშე ალბათ ძალიან ბევრ რაღაცას ვერ გავიგებდი ცხოვრებაში. მასწავლა მომცა კარგი მაგალითი იმის თუ როგორ უნდა გაგრძელდეს ყველაფერი. ცუდი მაგალითები რა იყო? შეგიძლია რომ გაიხსენო ისეთი, რომელმაც ძალიან ბევრ რამეზე დაგაფიქრა და ძალიან ბევრი რაღაც გაიარე ამით და ძალიან ბევრი რამე ისწავლე. ჩვენი ოჯახი ესეთი უბრალო და ძალიან ესეთი ოჯახი გქონდა და მე რო დავიბადე ოჯახში, მაშინ მით უმეტეს ესეთი სტერეოტიპები იყო, რომ ყველა რაღაცნაირად ვაივიშით უყურებდა ამ ყველაფერს რაღაცნაირად და ეხლა თუ ლაპარაკობენ, ამბობენ ამ შეშმო პირებზე და საერთოდ ხო, მაშინ კაციშვილი ამაზე არ ლაპარაკობდა, როცა მე გაუჩნდი ჩემს მშობლებს. გარკვეული პერიოდი მართლა გეტყვი რომ არც ვიცოდი თუ რაღაცა სხვა და რაღაცა განვირჩეოდი ვიღაცებისგან, ბავშვებისგან. რა ვიცი, მეც ისე დავრბოდი, ისევე თამაშობდი დამალობანას, მეც ისევე რაღაც შემთხვევებში ვიღებდი მონაწილეობას ყველაფერს. აღმოვაჩინე, როდესაც ჩემი მეგობრები ჩემი თანატოლები წავიდნენ სკოლაში და მე რაღაცნაირად ძალიან დიდი პაუზა დადგა და არ მივყავართ სკოლაში და დედაჩემი მოვიწვიე სალაპარაკოდ და უთხარ რატო მე არ მიყავართ სკოლაში მეც მინდა რომ ვისწავლო და ახლა თუ რამხელა რაღაცა იყო ტვირთი ეს დედისთვის ახლა წარმომიდგენია ეს. არასდროს არ შევეკითხებოდი რომ ცოდნა თუ რამხელა ტკივილს ვაყენებდი, მაგრამ დედაჩემს ღიმილი არ შეშრობია სახეზეს და ისე მითხრა რომ შილო შენ აუცილებლად წახვალ სკოლაში დრო მოვა ახლა ცოტა ხანი დარჩები სახლში ერთ მშვენიერ დღეს დამიძახეს და მთელი ჩემი ოჯახი იყო შეგროვილი ჩემი ძმები და დედა მამა და მითხრეს რომ შემდეგ წახვიდე სკოლაში სკოლა თბილისშია იქ ეყოლება მეგობრები მასწავლებლები ჩემზე ბედნიერი კაცშვილი არ იყო შესაძხოვრობდი მე ვცხოვრობდი ჩემები, ჩემი ძმა და საერთოდ ჩემი ცხოვრობდნენ სოხუმში, მაგრამ მე ვცხოვრობდი გალში. და ის პერიოდი იყო ზუსტად და პატარა ვიყავ, ხა 7 წლის ბავშვისთვის როგორია ეს და მე ძალიან დიდი ბედნიერი ვარ, რა კარგია წასვლა სკოლა, თბილისი, მატარებელი, მეგობრები, მაგრამ რომ მივედი ამ სკოლაში გარკვეული პერიოდი დედჩემი და მამაჩემი დარჩნენ, დატოვეს. და მე უკვე უნდა წასულიყვნენ, რა თქმა უნდა, რომ მე რაღაცნაირად შევჩეულიყავი ამ გარემოს, ამ ყველაფერს და
რა თქმა უნდა, ამ პერიოდში მქონდა რაღაცა უსაშველო ნაღველი, უსაშველო სევდა. რომ მივილტოდი სახლში, მინდოდა დედა, მამა, რა თქმა უნდა, რომ მე ისეთი ბავშვი ვიყავი, ყველა რო ელოლიავებოდა ხოლმე სახლში და რაღაცნაირად და ამ დროს მე აღმოვჩნდი სრულიად მარტო სკოლაში და რა თქმა უნდა ეს პერიოდი იყო განიცადე? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ყველა განიცდის განშორებას მშობლებთან და მე აი ხუთად უფრო მეტად. დღეს რა გენატრება ყველაზე მეტად აი ამ წლებიდან? ადრე რაღაცნაირად არ ვფიქრობდი. ეხლა ყველაფერი მენატრება. ყველა მენატრება. დედა ჩემი მენატრება, ის პერიოდი მენატრება. ის ბავშვობა მენატრება, რაღაცა უსასრულოდ ბედნიერი რო ვიყავი, როცა არტატაკებზე ჩამოვდიოდი სახლში. ის ზაფხულის დღეები, როდესაც დედა მხვდებოდა ხოლმე კარებთან, როცა გაშლილი მაგიდა მხვდებოდა, როცა ძაღლი გადმოირბენდა ჩემი სახლის ჭიშკრიდან და აი ყველა მეზობელი ნათესავი, ყველა რო გამორბოდა ხოლმე ჩემს სანახავად და აი ეს მენატრება. საყვარელი. იცი რა მინდა რომ გითხო რა სურნელი აქვს საქართველოს შენთვის? საოცარი. ბედნიერების, სილაღის. და სხვათა შორის, აი თბილისის სურნელებაც სულ სხვა. ძალიან ბევრჯერ მithქვია აქაც, რომ აი დილას რომ ფანჯარას გავაღებდი ხოლმე და თბილისს სულ სხვანაირი სურნელი აქვს. მე 7 წლიდან ვიყავი თბილისში და ჩემი აი ეს პერიოდი როცა ეს ბავშვობის თუ გარდატეხვის თუ უკვე რაღაც ეს პერიოდი როცა რაღაცა და ვიღაცა უნდა შემდგარი ვიყავი როგორც ადამიანი მე გავატარე თბილისში და უსასრულოდ მიყვარს თბილისი. აქვე ასეთი ტიპის კითხვა მაქვს. როგორია მოსკოვიდან დანახული საქართველო? ნუ მე ძალიან მტკივა საქართველო. ძალიან ვდარდობ საქართველოს და არა მარტო მე, ალბათ ყველა აქ მცხოვრები ქართველები, იმიტომ რომ საქართველო ჩვენთვის არის როგორც თილისმა. აკინძული მძივივით სულთან გვახლავს საქართველო, იმიტომ რომ სადაც არ უნდა ვიყო და რასაც არ უნდა მივაღწიო, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ თუმცა არაფრისთვის ისეთისთვის არ მიმიღწევია, ჩემი საქართველო ყოველთვის თან მახლავს. და ყოველთვის ჩემთან არის და მე ძალიან მტკივა საქართველო, ყოველი საქართველოს ტკივილი, ყოველი საქართველოს რაღაცა ისეთი სევდა, რა თქმა უნდა ძალიან მტკივა. რა თქმა უნდა მე მინდა რომ ქართველი ხალხი იყოს ბედნიერი და მათ ქონდეთ ის სილაღე, რასაც ქვია და მე მინდა რომ ბავშვებს ქონდეთ ბედნიერება, რომ ბედნიერი ბავშვები იზრდებოდნენ საქართველოში. არ გვეშინოდა გარეთ რომ გავდიოდით რომ მთელი დღე შეიძლება და გარეთ ყოფილიყავით და რაღაცნაირად შიში არ გქონდა. მე მინდა რომ აი ასეთი საქართველო იყოს, ასეთი ბედნიერი და ლაღი. ძალიან ესეთი ხატოვანი შედარება იყო საქართველოს ჩემთვის მძივივით არისო. თქვი და მართლა ეგრე არის. ძალიან ბევრი მარგალიტისგან შედგება ჩვენი ქვეყანა, რომელიც ასე იგრძნობა აქაც შენთვისაც და ეს ძალიან დასაფასებელია. თუმცა ამ ძივს ორი მარგალიტი რო აკლია, როგორ ფიქრობ რა ეშველება ამას? მე იმედი მაქვს, რომ ეს მარგალიტი აუცილებლად ეს მძივე აუცილებლად შეივსება. მე ამის იმედი მაქვს. იგივეს ვისურვებდი, რა თქმა უნდა, ისევ როგორც ყველა ჩვენი მოქალაქე. მეგობარზე უნდა კითხო, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ახლო მეგობარია შენი ცხოვრების, ეს არის შენი ძმა რობერტი. ეს არის უძლიერესი ადამიანი, უთბილისი. რომელიც შეიძლება ითქვას, ანუ მე სადაც არ მოვისმინე, ბოდი შეგაწყვეტინე, სადაც არ მოვისმინე, პრაქტიკულად თავის ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი მოგიწვა. მომანიჭა და მისი ცხოვრება მაჩუქა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ის იყო ძალიან ისეთი უჭკვიანესი ადამიანი და არის, მან დაამთავრა
ფინანსთა ინსტიტუტი წითელ დიპლომზე და მას ძალიან დიდი კარიერა ჰქონდა პრინციპში და ადამიანმა ყველაფერი დატოვა, რომ რაღაცნაირად ჩემთვის ხელი მოეწვდინა და ჩვენ ერთად გაგვეკვალა ეს არც ისე იოლი გზა. ამიტომ უღრმესი მადლობა მას ყველაფრისთვის, იმიტომ რომ დღემდე მე მისთვის ვარ ის პატარა გოგონა, რომელსაც რაღაც კაბებს მოუტანდა ხოლმე, რაღაცებს და აი ის ვარ დღესაც. რა თქმა უნდა, როდესაც მე მეუბნებიან, რომ შენ ეს და ეს გააკეთე და ამდენი რა თქმა უნდა, ყოველთვის ეტყოდი, რომ ნებისმიერი ძმა, აი თუ ძმა ხარ რეალურად და თუ გაქვს იმისი ინტელექტი, რომ და ალბათ რწმენა. ხო, არა, ინტელექტი რომ შენი როლი უნდა შეიცნო როგორც ძმა, მაშინ უნდა გააკეთო რაღაცა და ეს როლი ნაწილობრივ ხვედრივითაც არის უკვე. იმიტომ რომ შენ შემთხვევაში ალბათ ესე იყო. იცი რა არის, ჩემ შემთხვევაში ალბათ ყველაფერი ზემოდან იყო გაკეთებული, იმიტომ მე ვერც ხვდებოდი, რას ვაკეთებდი. როგორია დიანა, აი მაგის კითხვა მინდა. დიანა, დაახასიათე ოღონდ გვერდიდან შეხეთი და თავისი აი თვისებები დაახასიათე. ძალიან ძლიერი არის პირველი რაც მე დავთქვა. ესეთი პატარა გოგონია ხო და ზოგჯერ ახლა მე უკვე გაწაფული ვარ მუშაობაში. ზოგჯერ მიმიყვანს იმ დონემდე რომ ვიფიქრე ახლა გადავხვდები რა მე 10 სართულიდან, იმიტომ რომ ბევრი რაღაცები არის ისეთი და მე გამოდის რომ მართალი არის. მე ძალიან მაგარი ნებისყოფის ადამიანი არის. ის მომენტი გაიხსენე, ის დრო გაიხსენე, როდესაც დიანა დაიბადა და აღმოჩნდა რომ მას რაღაც გარკვეული პრობლემები ჰქონდა. დღესაც მახსოვს ეს იყო 2 ივლისი ზაფხული სოფელი გაგიდა გალის რაიონში ზღვისპირეთი ისეთი და მირბი ვარ და ბიძაჩემს ერთს მეორეს ვეუბნები დაგვეყოლა და ყველა განსხვავებული იყვნენ გესმის და მე გავიდა დედაჩემი ავად გახდა მახსოვს ის როდესაც აიყვანეს საავადმყოფოში და მე და ჩემს უფროს დას დაგვიტოვეს დიანა ერთი თვე თითქმის ჩვენ უვლიდით როგორია ჩული ბავშვი და დედაჩემი როცა მოვიდა საავადმყოფოდან მაშინ თქვა აი მე დავიღუპეთო რაღაცა არ მომწონს თვალებიო ჩვენ არც ბოლომდე არ გაგვითავისები რა იყო ეს და უცებ საავადმყოფო უცებ დიაგნოზი უცებ მოსკოვი და მე წავიდა ეს არ იყო ის ინსტრუქციები და რაღაც რომ უსინათლო კაცთან ან ადამიანის შეზღუდული საშუალების ასე უნდა მოიქცე ჩვენ ვიქცეოდით მარტო სიყვარულით ჩვენ ვიქცეოდით მარტო გრძნობით რა გაუხარდება როგორ გავაკეთოთ როგორ გავწაფოთ როგორ შეიძლება რომ მარტო იყოს იცი რა არის მე არ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა ეს ბევრი რაღაცა ვისწავლი ძალიან ბევრი რაღაცა ვისწავლი ეგ ბევრი აქაც ვისწავლი მაგრამ ის რაც ჩვენ ვაკეთებდი თურმე სახში სოფელში გაგიდაში ხო იმაზე უფრო დიდი იმას ვერ ისწავლი ეს არის სიყვარული რასაც აკეთებ ადამიანზე თუ ის იყო ყველაზე სწორი ყველაზე დიდი წყენა ჩემს ცხოვრებაში თუ რაღაცა ისეთი მოხდა რა თქმა უნდა დედაჩემის წასვლა ამ ქვეყნიდან რომ დედა რომ აი რაღაცა ჩემი ცხოვრება გაიყო ორად დედაჩემის წასვლის შემდეგ მე უცებ გავხდი დიდი იმიტომ რომ მე რაღაცნაირად მანამდე ვიყავი ისეთი ბავშვი ძალიან ლაღი ძალიან ბედნიერი რომელსაც ყველგან და ყოველთვის ეფერებოდნენ ბავშვი რომელსაც შეეძლო რომ რაღაცა თუ ეთქვა დედისთვის რაღაცა ჩურჩულით რაღაცა მოგრძალებით რაღაცა ძალიან ბევრი და თან ისე მაკლდა დედა ყოველთვის ამ 11 წლის განმავლობაში რომ სულ მონატრება მქონდა ხოლმე სულ მონატრება და ამ დროს აი ესე უცებ რომ გამოგვეცალა ხელიდან რაღაცა საშინელი აი ეს ორმო რაც ჩემს გულში არის დღეს ხო აი ეს სიცარიელე დღემდე არის და ვინმე მართქვას რომ დრო მკურნალიაო არ არსებობს დრო არ არის მკურნალი უბრალოდ დრო გასწავლის თუ როგორ უნდა იცხოვრო როცა შენი ესეთი ადამიანები შენი ცხოვრების ნაწილი რომ გამოგეცლება ხოლმე ხელიდან და აი ეს ამ პერიოდში დრო გასწავლის ცხოვრებას და აი რაღაცნაირად ვცხოვრობ, მაგრამ დედაჩემი ყოველთვის არის ჩემს ცხოვრებაში. გაიხსენ დედა.
დედაჩემი იყო ძალიან განუმეორებელი, უძვირფასესი, უფაქიზესი დედა, რომელიც მთელი ჩემი ცხოვრება, მთელი მისი ცხოვრება მომნატროდა. და აი ჩემი ცხოვრების დღევანდელობის მშურს და ალბათ ხალხს გაუკვირდება, რატო? იმიტომ რომ მე რო შევიგრძენე ის ბედნიერება, რასაც დღეს მე მივაღწიებ, გრძნობ, თუნდაც ჩემი შვილი. დედაჩემმა ეს ვერ ნახა და ჩემი მშურს, აი ჩემი თავის მშურს, რომ ის რასაც ოცნებობდა მთელი მისი ცხოვრება, მან ვერ ნახა ჩემ შემთხვევაში და მე შევიგრძენე, მაგრამ იმედი მაქვს, რომ დედა მიყურებს და მხედავს და ხარობს. ძალიან მენატრები, ძალიან მიყვარხარ. მეტი რა შემიძლია ვთქვა. ახლა კი ჩვენი პარტნიორის შესახებ. Central Park Towers-ი ქალაქ თბილისში Central Park-ის მიმდებარედ არსებული 5 ვარსკვლავიანი მრავალფუნქციური სასტუმრო კომპლექსია. სასტუმროს მართვას საერთაშორისო ბრენდი Radisson Blu განახორციელებს. კომპლექსის ჯამური საინვესტიციო ღირებულება 300 მილიონში ადგენს. პროექტში ინვესტორებს ეძლევათ შესაძლებლობა შეიძინონ საკუთარი სასტუმრო ნომერი და მიიღონ შემოსავალი მისი ფუნქციონირებიდან. პროექტი შედგება 2 42 თაუერისგან, რომელიც ერთიანდება 7 სართულიანი პოდიუმით, სადაც კომპლექსის ინფრასტრუქტურა იქნება განთავსებული. კომპლექსს 4 მიწისქვეშა საპარკინგო სართული აქვს, რომელიც 400 ავტომანქანაზეა გათვლილი. კომპლექსში განთავსებული ინფრასტრუქტურა უპრეცედენტოა მთელ საქართველოში, როგორც მასშტაბით, ასევე მსოფლიოში წამყვანი ბრენდებით. კომპლექსში 5 რესტორანი და კაფე განთავსდება, რომლის ოპერირებას ასევე მსოფლიოში წამყვანი სარესტორნო ქსელები უზრუნველყოფენ. რეგიონში ყველაზე დიდი მულტიფუნქციური ივენთ ჰოლი გათვლილია 3000 ადამიანზე და აღნიშნული ივენთ ჰოლის ოპერირებას მსოფლიოში წამყვანი ამერიკული კომპანია განახორციელებს. მეუღლეზე მოგვიყევი, პეტრეზე მოგვიყევი, როგორ გაიცანით ერთმანეთი და აქაც რობერტის დიდი წვლილი იყო სხვადასხვა. რობერტის დიდი პრობლემა იყო, მე უნდა გავეთხოვებინე. იმიტომ რომ ესე იგი, რაღაცა ისეთი, ახლა რაღაცა 24-25 წლის გოგო ვიყავი და ესე იგი თუ რაღაცა, მესი ოცნება იყო, მე გავთხოვილიყავი, ბავშვი მიყოლა და მე სულ არ მაინტერესებდა ეს, იმიტომ რომ მე ჩემი ცხოვრება რაღაცნაირად თან რა არის, იცი, რატო არ გაინტერესებდა? მე რო გავთხოვდე, გავყვე ვიღაცას, მიმიღებენ, არ მიმიღებენ, ხო ძალიან ისე უყურებდი ხოლმე ჩემ ყველაფერს, რომ შვიდათ, რომ მე ვიცოდი თუ რა სიტუაცია მაქვს, რა მდგომარეობა მაქვს, როგორ ცხოვრობ, ჩემი ის გარკვეული. რა იყო განსხვავებული ამაში? არა, ახლა რა არის, იცი, აი კიდევ ძალიან ბევრჯერ თქვი და ვიტყვი, თუნდაც ის სტერეოტიპი, რომ ახლა წარმოიდგინე, რომ მე უსინათლო გოგო შევეყვანეთ ოჯახში და ახლა ყველა, რა ვიცი, ახლა ყველა ფიქრობს ხოლმე, რომ თუნდაც რა, რომ თხოვდებიან და რომ რაღაცნაირად მოყავს ცოლი, რაღაცა აი ყველა რომ აი როგორია რა და ელემენტარულებს სიმაშვებიან ხოლმე და ჩემ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს ახლა რაღაცა იყო რომ ვაი თუ არ მიმიღონ და მე ისედაც იმდენი ტკივილი მქონია ცხოვრებაში რომ თუ ვიღაცამ გული მატკინა ამას ვერ ავიტან და ამ დროს რაღაცნაირად ეს ძალიან ისე უყურებდი ხოლმე მაგრამ რობერტის ეს იყო რომ აუცილებლად შენ უნდა გაათხოვდე შენ უნდა შენი შვილი ყავდეს შენი ოჯახი ყავდეს რაღაცა და რაღაცა მაგრამ მე ასე რა ლაითად უყურებდი ამ ყველაფერს იქნება არ იქნება რა არის და რა თქმა უნდა ჩემი სამსახურის გამო მივედით ირინა ხაკამადასთან, იმიტომ რაღაცა კონცერტები ტარდებოდა, რაღაცა ისინი ტარდებოდა. მე და რობერტი მივედით ირინასთან და აი ჩვენც გვინდა მონაწილეობა ამ კონცერტებზე, რობერტი როგორც პროდიუსერი მივიდა რაღაცა და ირინამ გადაგვამისამართა პეტრესთან. და ამ დროს გავიცანით, მაგრამ არც მიმიქცევია ბავშვს ფიცა ვარ ყურადღება. და ამ დროს რაღაც ისე მოხდა რომ დავმეგობრდით ერთხელ ორჯერ რაღაცნაირად და როგორ დავმეგობრდით მე ძალიან ისე მოკრძალებით და ჩემი დაბადების დღე იყო მოვიდა ჩემს დაბადების დღეზე რაღაცა ყვავილით საჩუქრით კიდევაც ვიფიქრე მე ამას აქ რა უნდა თქო და
ძალიან ისე მეჩვენებოდა ხოლმე, რომ ძალიან ისეთი ტიპია, რომ ცოტა ისეთი სერიოზული რაღაცა და ნუ რაღაც ისე ვფიქრობდი ხოლმე და ამას აქ რა უნდა თქო, მაგრამ აი დიდი მადლობა და რაღაც ერთი მოვიდა. იყო კაი ხანი, ჩემს დაბადების დღეზე რაღაცა და ამის მერე უფრო რაღაცნაირად დამიმეგობრდა ნელ-ნელა. სიყვარული როგორ გიხსნა? სიყვარული როგორც ასეთი როგორ იყო, იცით, მე აღდგომის დღეს მითხრა. დამსვა და მითხრა. ეხლა მე შენ რაღაც უნდა მოვიყვე. დიდი ხანი მექნება სალაპარაკო და მომისმინე. და მითხრა მისი ჩემდამი რაღაცა გრძნობა. რას ვეტყოდი? ყველა ადამიანს აქვს უფლება სიყვარულის. და მეც ვუთხარი, იცი რა, შენ მე არ გიშლი სიყვარულს. მაგრამ არსებობს ცხოვრებისეული სიტუაცია, რომელიც ჩემს ცხოვრებაში არის. მე ვარ სცენაზე სულ სხვა ადამიანი, რომელსაც შენ ხედავ სამწუთნახევარი, ეს არის ჩემი როლი და სცენის მიღმა არსებობს კულისი, სადაც არის უსინათლო გოგო, რომელსაც მისი ცხოვრება აქვს, მისი რაღაც გარკვეული სიტუაციები აქვს. შენ ამას მიიღებ? შენ თუ ამას მიიღებ, კარგი მიგიღია, შენი ოჯახი მიიღებს? ეს კითხვა დაუსვი და მან მითხრა ესე, ჩემი ოჯახი მიიღებს იმას, ვისაც მივიღებ მე. რა თქმა უნდა, მე მაინც მეშინოდა. და ამ დროს ჩემი დედამთილის სიტყვებმა, ანუ ჩემი პეტრეს დედის სიტყვებმა გადამაწყვეტინა ის ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩემ ძმას უთხრა მან. ჩემ ძმამ დასვა კითხვა, ანუ რობერტიმ დაუსვა კითხვა, რომ აი თქვენ როგორ ფიქრობთ? რომ გააყვეს თქვენ შვილს ჩემი და თქვენ როგორ მიიღებთ ამას? და მან უთხრა, რომ რატომაც არა. შეიძლება და იქნება და დიანა იყოს ყველაზე დიდი ბედნიერების და სინათლის შემომტანი და შეიძლება ალბათ ვინ თუ არა დიანა. და აი ამ სიტყვებმა მე გადამაწყვეტინა ეს ნაბიჯი და ვიცოდი რომ ამ ოჯახში მე ვიქნებოდი ბედნიერი და დღეს ვიტყვი რომ კიდევ ერთ ხელ ვიტყვი დიდ ბოდიშს ასეთი ხმამაღალი სიტყვისთვის, მაგრამ დღეს მე ბედნიერი დედა ვარ, ბედნიერი მეუღლე ვარ, და ვარ და ბედნიერი ადამიანი ვარ. რა მაგარია. მადლობა. მე მაყურებელს მინდა უთხრა, რომ გადაცემის ნაწილი, რომელიც ეთერში გავიდა, ჩაწერილია ზუსტად 3 წლისა და 3 თვის წინ. მაშინ, როდესაც ძალიან ბევრი მოცემულობა სხვანაირი იყო, თუმცა ჩვენ ამ ჩაწერას შემდეგ ომი დაგვემთხვა და დღის წესრიგი შეიცვალა და გადაცემების ნაწილის გადადება მომიწია. თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში დიდი უბედურება დატრიალდა შენს თავს და მიიღე ჩემი სამძიმარი იმასთან დაკავშირებით, რომ პეტრე, ვიზეც შენ საუბრობ, შენი მეუღლე, შენ ცხოვრებამ ის ხელიდან გამოგაცალა, შენ დაკარგი ადამიანი, ვინც ასე ძალიან გიყვარდა, თუმცა ჩანს რამდენად ძლიერი ხარ შენ როგორც ადამიანი და როგორ მიიღე ეს და მოდი აი ამის შესახებ ვისაუბროთ, რა მოხდა, რისი გავლა მოგიწია და როგორ გადაიტანე ეს ყველაფერი. ძალიან ბედნიერი ვიყავი, მეგონა რომ ჩემს ცხოვრებას არაფერი და ვერაფერი ვერ შეეხებოდა და ერთ დღეს ისე მოხდა, რომ ეს ცხოვრების ესეთი ღერძი დატრიალდა და სულ სხვა ცხოვრება, სულ სხვა სიტუაცია შეიქმნა ჩემს გარშემო. ვერ ვიტყვი, რომ ეს რაღაცნაირად გადავიტანე. უბრალოდ მე ამასთან ვცხოვრობ, აი ამ ცხოვრებას ვერ შევეგუე, მაგრამ ცხოვრება ასეთი.
და არ მაქვს უფლება სხვანაირად ვიცხოვრო, იმიტომ რომ შვილი მეზრდება, იმიტომ რომ არ მაქვს უფლება რომ გავწყდე. ცოტა შეიძლება ძიმე კითხვა, მაგრამ მოდი აი მითხარი ის დღე, როდესაც ეგ ამბავი გაიგე. ვემზადებოდი, ძალიან დიდ პროექტში ვიყავი ჩართული. აი ამ დროს ვიგებ ტელეფონიდან რომ ეს საშინელება დამატყდა თავს. როგორ გითხრეს? ჩემთვის არ უთქვამს. როგორ მოხდა? ველაპარაკებოდი ჩემს ნატას, ჩემი რობერტის, ჩემი ძმის მეუღლეს, რაღაცაზე ვიცინოდით, რაღაცას გეგმავდით და ამას რომ ვლაპარაკობთ, ისე მესმის სასოწარკვეთილი ხმა ჩემი ძმის. აი სასოწარკვეთილი და ამ დროს ნატამ ვერ შეიკავა თავი და რა მოხდა და ესეთი მისი ასეთივე სასოწარკვეთილი რაღაცა ეს შეკივლება და მე ვიძახი რა მოხდა და ამ დროს მესმის იქიდან რომ აი პეტრე დაიღუპა. და თავზარი დამეცა და თან ბავშვი სახლშია მეცადინეობს პეტრეს დედაც ჩემთან არის და როგორ ვქნა ახლა რომ ამათ მე ეს არ გავაგებინო ბოდიშით აი ამ გახსნილობაზე მაგრამ აი ღმუი შიგნიდან რომ რაღაცნაირად აი არ გავცე ეს ჩემი ხმა არ გავცე რომ როგორ უთხრა მე იმიტომ რომ დედა მყავს სახლში აი დედამისის სახლში და მე როგორ უნდა ვთქვა და მე უკვე ყველა რომ მოვიდა და რაღაცა არავის არ უსურვებ აი ამ გრძნობას მტერსაც არ უსურვებ მე არასდროს არ მილაპარაკი ამაზე ასე გახსნილად ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და სამწუხაროდ ცხოვრება ისეთია რომ ადამიანებს ასეთი უბედურებები ემართებათ და თუ როგორ უნდა გააგრძელოს შემდეგ ცხოვრება ეს მაგალითია ძალიან ბევრი ადამიანებისთვის, რომ არ ჩავარდნენ სასოწარკვეთაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მით უფრო რომ შენ ხარ დედა. კი. და როგორც დედა, როგორ შეგცვალა ამ მოვლენა? დედას ყოველთვის აქვს ეს პასუხისმგებლობა და ეს ალბათ არ არის არავისთვის რამე ისეთი ახალი, ხო? და ჩემს შემთხვევაში იმდენად პასუხისმგებლობა მაწევს, რომ მე უნდა ვიყო დედაც, მე უნდა ვიყო მამაც, მე უნდა ვიყო მეგობარიც და ის მამის გამკლავებაც, ის მამის საუბრებიც, ის რაღაც ის მომენტები, რასაც მამა აკეთებდა, მისი შვილის მიმართ და იყო არაჩვეულებრივი მამა, ის ვარ დღეს მე. მე თუ რაღაცნაირად ეხლა ესე დავვარდი, ხო? ამითი არავინ არ იქნება კარგად და ამიტომ ვუთხარით ჩემს თავს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ხანი დამჭირდა იმისთვის, რომ ეს მეთქვა ჩემი თავისთვის, რომ ადექი და წადი. უფრო მეტი გაქვს გასაკეთებელი, უფრო მეტი ადამიანი გიყურებს და შემოგცქერის და აი ეს ძალიან ისეთი ძალიან ბევრი ხანი დამჭირდა, რომ ეს მე ჩემი თავისთვის მეთქვა. არა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცნაირად ცხოვრება გამიადვილდა, გამიილდა, დრო მკურნალია, ამას რომ ამბობენ, მე ეს არ მჯერა. უბრალოდ ჩვენ დრო გვასწავლის ცხოვრებას. ყველაზე მეტად რას შეხედავდა ის უსინათლო გოგო, რომელიც ახსენე? ჩემს შვილს. და გეტყვი, არასდროს არ მიფიქრია მე რატო ვერ ვხედავ და რატო მაქვს მე ასეთი მდგომარეობა, სიტუაცია, არასდროს არ მიფიქრია, იმიტომ რომ ღმერთს მადლობა ყველაფრისთვის, ალბათ ასე იყო საჭირო. მაგრამ როცა მეუბნებიან ჩემს შვილზე, რომ აი რა ლამაზი ბიჭი ყავს, ვაიმე დაგანახა აი ეს რომ მეტყვიან ხოლმე და აი პატარაც რო იყო და რაღაცა მაშინ მიფიქრია რომ ვაიმე 1-5 წუთით დამანახა და მეც არ ვიტყოდი დღემდე ამას ვიძახი რომ თუ ვიღაცა შევხედავდი ჩემს შვილს
იმიტომ რომ ეს რაღაცა კი ვიცი როგორი ლამაზი ბიჭია და ძალიან საყვარელი მყავს და როგორ მახარებს და როგორ მაბედნიერებს, მაგრამ ალბათ რაღაცა ცოტა ამოუხსნელობა, რა თქმა უნდა, მრჩება გულში, ცოტა უთქმელობა მრჩება გულში, რომ აი ცოტათი რო დამანახა და მქონდა ესეთი სიტუაცია კიდე რომ საბავშვო ბაღში მქონდა რომ ცოტა მაშინ მეტკინა საბავშვო ბაღში რაღაცა საღამო აქვს თუ რაღაცა და ბოლოს რაღაცა თამაში მოიფიქრეს რომ აი ყველას ვიღაცას ბებია მოყვებოდა ვიღაცას ბაბუა ვიღაცას დედა და აი დედებიც უნდა ჩართულიყვნენ ამ თამაში და ანუ ყველას რო უთხრა მასწავლებელმა რომ განაცხადა რომ ახლა უნდა ვითამაშოთ ბავშვებო დედებთან ერთად თქვენ მშობლებთან ერთად ჩემი ბავშვი აი ავტომატურად გამოიქცა ჩემთან ანუ ყველა ბავშვი ხო გაიქცა თავის დედასთან ჩემი შვილი გამოიქცა ჩემთან აი ამ დროს მინდოდა მიწა გამსკტომოდა უბრალოდ არა იმიტომ რომ რატო ვერ ხედავდა რაღაცა უბრალოდ ისე რაღაცნაირად ვიგრძენი და ისე დამენანა ბავშვი რომ ის დედასთან გამოიქცა და ამ დროს მე ვერ ვითამაშებდი მაგრამ მაინც რაღაცა შევძელი რომ ბავშვისთვის არ მეჩვენებინა ის და თუნდაც რაღაცა ვითამაშე და რაღაცა აი ეს პერიოდები მქონდა თორე რაღაცნაირად ეს არ მქონია ეს პრობლემა რომ რატო ვერ ვხედავ. ძალიან ემოციური როგორია თქვენი შვილი? რამდენი წლის არის? ჩემი შვილი არის 14 წლის, ძალიან საყვარელი ბიჭია, მეგობარია. ხო არ მღერის? უკრავს. ჩემი შვილიც უკრავს და რობერტის ბიჭიც უკრავს. ერთი ტოლები არიან. ნუ 16 დღე არის სხვაობა ჩვენს ბავშვებს. ესეც უფლისნებაა. ქართული სიმღერა, რომელსაც ყველაზე ხშირად ღიღინებ. ვაიმე, ძალიან ბევრს ვუსმენ სხვათა შორის ქართულ სიმღერებს და ამ ბოლო დროს უსმენ ქართულ ხალხურ სიმღერებს. ძალიან მიყვარს ლელა მაყაურის სიმღერები, ვგიჟდები. რამე ხალხური წაგვიმღერე? სანამადევიარო შენოდ შარახებს ერთურთი შორიდან სანამადე ვახელოთ შენ სურნელს ინახავს თმები და თითები შენ ხელად ჩანავლები პერანგი საყელო შენ სურნელს ინახავს თმები და თითები შენ ხელად ჩანავლები პერანგი საყელო იმედია საქართველოში ჩამოვალ და უკეთ მიმღერებ სამეგრელო რა არის შენთვის? სამეგრელო არის ჩემთვის ყველაფერი ჩემი ლაღი ლამაზი ულამაზესი სამეგრელო ჩემი ემოციური ხალხი მიმართე შენ ემოციურ მეგრელებს მეგრულად თქვა გორლავდათ მანგარო მონატრუთ და მანგარო მიორთ ღორონთის ჭყოლოფვა გიყუდან ირო აგარი გაუხარდება ძალიან საინტერესო გამოვიდა დიანა ჩვენი დიალოგი დარწმუნებული ვარ მაყურებელი ძალიან ბევრ ახალს და საინტერესოს მოისმენს ბოლო კითხვა ესეთი არის დიახ სიბერეს როგორ ხედავ როგორ წარმოგიდგენია სიბერე ჩემი ცხოვრება წარმომიდგენია ესეთი კარგ სარწეველა სავარძელში რაღაცა ძალიან ესეთი კუნკულა ქალი ბებო ჩემი ოცნება არის რომ აი ძალიან მიყვარს სხვა აი ჩემი ოცნება არის სხვა მე შემიძლია რომ აი დღის განმავლობაში ვიჯდე ზღვის ნაპირთან და ვუსმინო და ვუყურადო ზღვას. იმიტომ ეს ისეთი რაღაცა აბსოლუტური ნატურალური მუსიკაა, აბსოლუტური ბუნებისგან ნაჩუქარი მუსიკა, როცა ზღვა ძალიან დიდ ღელვაშია და ესეთი რაღაცა გარკვეული რაღაცა ისეთი რო ჟღერს ხოლმე. შეიძლება ეგ იყოს სოხუმი. რატომაც არა. რატომაც არა. ღმერთმა ქნას. ღმერთმა ქნას. ძალიან დიდი მადლობა დიანა. ძალიან ემოციების ქვეშ ვარ და ძალიან შთამბეჭდავი იყო შენთან. დიდი მადლობა
შენ ასეთი ლამაზი პროგრამისტვის საერთოდ და საერთოდ შენი არსებობისთვის, იმიტომ რომ იცი რა არის, არსებობს ადამიანი, არსებობს პროგრამა, არსებობს ათასგვარი რაღაცა, ხელოვნება, სამსახური, რომელსაც ადამიანი ატარებს, მაგრამ არსებობს სულიერი სილამაზე, რომელიც გააჩნია ადამიანს. შენ ხო ისედაც ლამაზი ხარ და ამ სილამაზეს გრძნობ რაღაც საოცრად, ასევე ისეთი სულიერი სილამაზე და აურა იფრქვევა შენგან. ვერც არ მოგიდგენია თუ როგორ გრძნობ ამას. ამისთვის დიდი მადლობა და მე შევეცადე რომ ამ პროგრამაში ყოფილიყავი აბსოლუტურად მართალი. საერთოდ ვცდილობ რომ ყოველთვის ვიყო მართალი, მაგრამ შენს პროგრამაში რომ მოვდიოდი, ვამბობდი რომ აი ძალიან უნდა გავიხსნა. ყველაფერი უნდა ვთქვა. და შევეცადე. უფალი იყოს შენი მფარველი და სრულიად საქართველოს. შენ ასევე.